შემეცნებითი გასართობი რადიო შოუ შუა დღე MEDFM-ზე. გიბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენ საყვარელო რადიო მსმენელებო ტალღაზე 103. შეგახსენებთ რომ თქვენ უსმენთ პირველ სამედიცინო რადიო MEDFM-ს და ჩვენ მეორე თემა გადაცემის ძალიან საინტერესო გვაქვს, უფრო სწორად საინტერესო და საჭირო, ასე ვიტყოდი. და დროა გადავიდეთ პირდაპირ ჩვენს მეორე ბლოკ თემაზე. 27 ივნის საქველმოქმედო ფონდი ცხოვრება მშვენიერია ივენტს გამართავს. ბილეთებიდან შემოსული თანხაკი მთლიანად სტიქით დაზარალებულთა ფონდში გადაირიცხება. გუფილენდი, რეზი ქარცვაძე, სალომე ბაკურაძე, ნინი ცნობილაძე, ნინი ქარსელაძე, მარიტა როხვაძე, ანდრია გველესიანი, სანდრო კახიძე. ეს ის მომღერლების არასრული ჩამონათვალია, რომლებიც 27 ივნის 21 საათზე კლუბ Underwill-ში იმღერებენ. უბრალოდ თვად კონცერტის დეტალებზე ჩვენი სტუმრები საქველმოქმედო ფონდ ცხოვრება მშვენიერია გენერალური დირექტორი მარსო რობაქიძე და მარკეტინგის დეპარტამენტის წარმომადგენელი ანი ჭიპაშვილი მოგუყვებიან. მოგესალმებით, გოგონებო. მადლობთ რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმრები. ასეთი კარგი თემით როგორც ყოველთვის. პირველი უნდა თქვა რომ ფონდი ცხოვრება მშვენიერი არის ჩემპიონი, იმიტომ რომ ჩვენ გადაცემაში უკვე მესამე დარიან სტუმრად, მართალია მარსო მეორე დარის, ანი პირველად არის დებიუტი ამის დაზოგადად და ზოგადად რადიოში წაგან მითხრა. მაგრამ ისინი მაინც ყველაზე ხშირი სტუმრები არიან ჩვენი რადიოში. მართლა კეთილ საქმეს და ამისთვის მართლა ეს დასაფასებელია, რა თქმა უნდა. აქ უნდა ვთქვა ისიც, რომ ორი ივლისს არის დაგეგმილი კიდევ ერთი საქველმოქმედო ღონისძიება ფონდი ცხოვრება მშვენიერიას მიერ და აუცილებლად ამ ღონისძიებაზე გავაკეთებთ გადაცემას. ვცდილობთ რომ გავაგებინოთ ჩვენს მსმენელს მოგვიანებით გადაცემის დასასრულისკენ გავაკეთებთ აქცენტს ამ ღონისძიებაზე. ახლა კი პირველ რიგში მინდა გკითხოთ, როდის გადაწყდა ივენტის ჩატარება, რატომ თქვათ იგივე შემოსული თანხა სტიქით დაზარალებულთა ფონდში გადაირიცხება მთლიანად, როგორც მარია მაგნიშნა, ანუ სტიქიამ რეალურად თქვენი გეგმები შეცვალა? კი, მთლიანად. მოგესალმებით და კიდე დიდი მადლობა ერთხელ, რომ ესე გსურგვეთში ყავხართ ჩვენ ფონს თქვენ. და რაც შეეხება ეს საშინელება რომ დატრიალდა, მეორე დღესვე ფონდი რომ შევიკრიბეთ და ძალიან ბევრი ჩვენ და მეც პირადად სტიქიის დროს ვიყავით მან და ეპიცენტრში და ვერ წარმოვიდგენთ და მე პირადად ვიდეოებს ვიღებდი და Facebook-ზე ავტვირთე რომ აი მე ეს რა ხდება თქო და ვერ წარმოვიდგენთ რომ სასწაული ხდებოდა და ამაზე ვიხუმრე. და ეს მეორე დღეს რომ შევიკრიბეთ ისევ ფონდი, გვინდოდა რომ რაღაცა აუცილებლად გავაკეთებინა და ჩავრთულიყავით აი ამ მარათონში, რა საქველმოქმედო მარათონში და მოვიდა ეს იდეა. და ნუ ჩამოყარეთ გეგმები და კლუბი Underwill-ი დაგვიდგა გვერდში და გადავწყვიტეთ ივენთი 27-ში. ძალიან სწრაფად დაიგეგმა, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ იმედია გამოვა, რა ყველაფერი ველოდებით ხალხს, რაც მთავარია. ბილეთის ფასი იქნება 15 ლარი და რაც ბევრი ხალხი მოვა, უფრო მეტად დავეხმარებით დაზარალებულ ოჯახებს. ეს ფონდის წევრები თუ იღებდით მონაწილეობას და ანუ მოხალისეებად თუ ეს ჩვენი მიმდინარე მოვლენებში თუ იღებთ? კი, ანი ვიყავით სხვა სხვა ადგილას წასულები და აქტიურად ვებინავდით მოხალისეთა სამუშაო პროცესში. ადვილად დაგთანხმდნენ მონაწილე მომღერლები? კი, აი შეძლებს დაგვარათ, მაგრამ არაფერი ერთი ის იყო მარტო პრობლემა, რომ ესეთი საშინელი ტრაგედია მოხდა და ძირითადად ეს იყო, თორე არც დაზარებიათ და არაფერი ვუყოთ, ყველას თავისი განცდა აქვს და თუ არ იყო იმის ისეთი რომ ხო. ასევე დიჯეები იქნებიან საღამოზე თუ არ ხდები? დიჯეები იქნებიან, ყავს 5 დიჯეი, ჩვენი ლაინაპი არის შემდეგნაირი. არის გოგაჯი, გაბრი, აჩიენ ტვინ, ეფნოის, გიო გოდერძიშვილი ან ვაქსი. სანამ შემდეგ კითხვით გადმოვიდოთ, მე მინდა რომ ჩვენს მსმენელებს ვუთხრა, რომ არსებობს ასეთი ნომერი, სადაც შეგიძლიათ დარეკოთ სარესხირებულება 1 ლარია ყველა მობილური ქსელის აბონენტისთვის და თქვენ დაეხმარებით ამეთ სტიქით დაზარალებულებს. ნომერს გამოვაცხადებ 0901-200-120. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ნომერს 0901-200-120, სარესხირებულება 1 ლარი. მე მაინტერესებს რამდენ ხანს გაგრძელდება ეს საღამო და პროგრამა თუ
იცით როგორი იქნება ამ საღამოში? ესე იგი 900-ზე გაიღება კარი ოფიციალურად, ალბათ 100-ზე დაიწყება. იქნებიან ჯერ სოლო მომღერლები და ბენდი იქნება და შემდეგ დიჯეების ლაინაპი იქნება 12 საათის შემდეგ. ანუ ნებისმიერ მსმენელი, ნებისმიერი გემოვნების ადამიანი შეუძლია რომ ისე ამონოს ქველმოქმედებასთან ერთად ელექტრომუსიკის მოყვარულებმა მომღერლების შემდეგ ძალიან დიდ სიამოვნებას მიიღებენ თუ მოვლენ და ანუ როგორც მივხვდი, დიდი ხანი გაგრძელდება ეს საღამო. დიდი ხანი გაგრძელდება. სოციალურ ქსელში ნახე რომ 20-ში დენის ტერიტორია დაცული იქნება იმისთვის რომ ადამიანებს გარეული ცხოველების არ შეეშინდეთ. და ამაზე ვიზრუნეთ და თორნი გვიდგას გვერდში და დაახლოებით 20 დაცვის სამსახურს 20 ადამიანი შეადგენს დაცვის სამსახურს. ასე რომ იცოდეთ რომ საშიში არ იქნება, შეგიძლიათ მიხვიდეთ ისიანოთ და ეხმაროთ. ეს თვითყვი ანდერული არის გადახურული და ანუ წვიმა გამოცხადებული და არ არის პრობლემა. უნდა შევეხოთ ამ თემასაც ამ კონცერტის გამო გადაიდო მარიამ მათიაშვილის დასახმარებლად დაგეგმილი საღამო. მაინტერესებს ვის ინიციატივით მოხდა საღამოს გადადება და იქნებ დეტალები ვუთხრა ჩვენს მსმენელებს რომ იცოდნენ. ესე იგი მომხდის იგეგმება ეს ტრაგედია მოხდა 13-ში და მარიამის ღონისძიება იყო 20-ში დაგეგმილი ვაკის პარკში და ნუ მარიამი დავიბარეთ ჩვენ და ანუ რა თქმა უნდა ეხა მარიამის აზრი ჩვენ მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ძალიან სასწრაფო ოპერაციაა ჩასატარებელი და რომ დავიბარეთ თვითონ ისევ ნერვიულობდით, ეხა ჩვენ ესე ვერ ვეტყოდით, რომ უნდა გადაიდოს. ყველაფერს ხო, ყველაფერს გავაკეთებდით ჩვენ, რა თქმა უნდა, მაინც გავაკეთებდით, მაგრამ უკვე რისკის ქვეშ იყო იქ მომღელების შეიძლება უარზე ყოფილიყო და თვითონ ხო, თანხაც ხო ანუ და თან ეხა ეს ერთხელ თუ შეთა ჩაიშლებოდა მარიამის კონცერტი, მეორეჯერ ვეღარავინ ვეღარ გააკეთებდა, უკვე ძალიან ისეთი იქნებოდა და თვითონ მარიამის და მარიამის დედის აზრი იყო, რომ მარტო ჩვენ არ გვიჭირს ამ დროს უკვე მთელ საქართველოს უჭირსო და ეს ჩვენთვის ძალიან ამაღლებელი იყო. გასაფასებელი სექციელია ნამდვილად მარიამის მხრიდან. მარიამს პირველ რიგში ნამდვილად მართალთ სასწრაფო ოპერაცია აქვს ჩასატარებელი და ნამდვილად ძალიან კეთილი გოგონაა. აი უახლოს მომავალში ეს ყველაფერო ჩაივლის ცოტა რომ საქართველოს ამოისუნთქებს. რიცხვს დავანონსებთ ისევ თქვენთან. ასევე გეგმავთ 2 ივლისს პატარა ერეკლეს დასახმარებლად როგორც მარიამმა ახსენა გადაცემის დასაწყისში გრანდიოზულ კონცერტს სპორტის სასახლეში. მოდით და რათან ხაა საჭირო ამჯერად და მაინტერესებს როგორია? არა, პირველ რიგში რა პრობლემა აქვს ერეკლეს, ეს მაინტერესებს. ერეკლეს ყველაზე კარგი ამ შემთხვევაში ის არის რომ არ არის ესე დაბადებული და ეს არის შეძენილი დაავადება, ეს არის ყრუ მუნჯობა, სმენის დაქვეითება, ანუ ბოლომდე და ძალიან ცუდი ეს არის და აქ არ უკეთდება ოპერაცია, უნდა გადააფრინონ და 70,000 ევრო ჭდება. რა მხელა ერეკლე? ერეკლე არის 4-ის. ეხა 4-ის არის. რა იღირება ბილეთი? 10 ლარი სპორტის სასახლეში და ნუ იმ პროგრამას ყველაფერს მე ისევ თქვენთან თუ მოგვიწევთ. ყველაფერს ვიტყვით. აუცილებლად. პირველი სამედიცინო რადიოს თემებისთვის, რაც ეხება ქვემოქმედებას, ყოველთვის მზად არის ნამდვილად. დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. რადგან დასასრულისკენ მივდივართ, მოდით ფონდის სამომავლო გეგმებსაც გვითხარით. ჩვენ ახსენეთ მარიამ მათიაშვილი ერეკლე კიდე თუ უკვე თუ გაქვთ რაიმე მონახაზი გაკეთებული ან ვის დახმარებას აპირებთ თუ არის ამ სურველები მთხოვნელები. ესე იგი ჩვენი ძირითადი არის ხო არის ეს ბერი ანდრიას ფონდის ბავშვები. ჯერჯერობით აი ამ ყოლაფრიდან გამომდინარე, ნუ ცოტა მივიწყებული გვაქვს ეს, მაგრამ დაგეგმილი ქონდა რომელიც გადადებულია ეხლა რაღაცა პრობლემების გამო, ჩამოყავს იტალიიდან რიკე პოვერზე გვაქვს მოლაპარაკება უკვე ძალიან დიდი ხანია და ეს იქნება ოქტომბერში და ანუ ვენეციური კარნავალი იქნება რომელიც ჩვენ ყოველ წელს ვატარებთ რა წელწადში ერთხელ და არის ხოლმე თებერვალში, მაგრამ ეხლა სამწუხაროდ გადადებული ოქტომბერში აუცილებლად იქნება ბერიანდეს გავლენა იგრძნობა აქ. აკ მაგრამ იქნება ნიკა ესაკიას გავლენა. შეგვაყვა რა იტალია ნიკამ ნამდვილად. საქართველოს მერე იტალია. ნიკას ის მეორე სამშობლო არის იტალია ძალიან. ნიკა შემთხვევითად დაბადებული საქართველოში, მაგრამ აღარ თქვა. შეცდა ნამდვილად ფაქტია.
გისურვებთ წარმატებებს. მადლობა. მადლობას გიხდით. არ გემშვიდობებით, იმიტომ რომ ისე მოგიწევთ მოსვლა ხოლმე მომავალში. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ საქველმოქმედო ფონდის ცხოვრება მშვენიერია გენერალური დირექტორი მარსო რობაქიძე და მარკეტინგის დეპარტამენტის წარმომადგენელი ანი ჭიპაშვილი. შეგახსენებთ, რომ 27 ივნისს საქველმოქმედო ფონდის ცხოვრება მშვენიერია ივენტს გამართავს. ბილეთები და შემოსული თანხას ტიკეტ დაზარალებულთა ფონდში გადაირიცხება. თუ გაბატონებთ მეგობრებო ამ საღამოს სიამოვნების მიღებასთან ერთად, თქვენ დაეხმარებით 13 ივნისს დაზარალებულ ოჯახებსაც. ჩვენ კი არ გემშვიდობებით, სულ რაღაც რეკლამის შემდეგ მალევე დაგიბრუნდებით უკვე ვალუტის კურსს გაგაცნობთ და ასევე პროგნოზს, ამინდის პროგნოზს. დროებით.